სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს ღმერთმა მრავალს დაგასწროთ თქვენ და სულიად საქართველო ამინ. დღეს არის ნათლისღების დღესასწაული, რომელსაც ადრე ასე უწოდებდნენ და ასეც წერია მინდა გითხრათ ლიტურგიკულ საკითხავებში. დღევანდელ დღეს ეწოდება განცხადების დღესასწაული. განცხადება, ანუ რაღაცის გამოცხადება, რაღაცის ჩვენთვის ისეთი სიახლის მოცემისა, რომელიც აქამდე არ ვიცოდი. ეს სიახლე გახლავთ ის, რომ ყოვლადწმინდა სამება გაცხადდა აი ამ დღეს. განცხადება მას სწორედ ამიტომ ეწოდება, რომ ყოვლადწმინდა სამება გაცხადდა როგორც სამპიროვანი ერთარსება ღმერთი და გაცხადდა ასე, როდესაც ქრისტე მაცხოვარი ინათლებოდა ივანეს მიერ იორდანეში, ზეციდან იყო ხმა. ესე არის ზეჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ და სულიწმინდა გარდამოდიოდა მასზე და სულიწმინდის სახით ტრედი უკაცრავად ტრედი გარდამოვიდა სულიწმინდის სახით, ზეთვითონ წყალში იდგა, მამის ხმა ისმოდა და ეს როგორ უნდა მიუხვდარიყავით, ეხლა რომ ყოვლადწმინდა სამება იყო. ზეციდან ხმა ამბობს, რომ ეს არის ზეჩემი საყვარელი, რომელიც სათნო ვიყავ და ზეციდანვე მოფრინავს ეს ტრედი. ამიტომ ღმერთის ეს სამპიროვნული განცხადება, რომ ის ერთია, ერთი ნებას, ერთი აქვს მათ მოქმედება, ერთი აქვს მათ ნება და აბსოლუტურად გაცხადებულია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ერთმანეთთან შეთანხმების გარეშე ეს არაფერი არ ხდება, აი სწორედ ამისი განცხადება არის ეს და აი ეს დღესასწაულია დღევანდელ დღეს. თუმცა კი ჩვენ ასევე ნათლისღების დღესასწაულთან დაკავშირებით გვახსენდება ალბათ ყველა საკუთარი ნათლობა. ვისაც ახსოვს საკუთარი ნათლობა, ვიღაცა შეიძლება არ ახსოვს. მე მაგალითად კარგად მახსოვს. საკმაოდ დიდი მოტროფი გავხდით რომ მოვინათლე და ეს უნებრივია კარგად მახსოვს და ჩემი ნათლიებიც და მოძღვარი ვინც მომნათლა დღემდე ჩემი სულიერი მამა არის და მე მას ვაბარებ აღსარებებს და ამიტომაც მინდა გირჩიოთ ერთი რამ რომ მადლიერების გამოხატულება სულ უნდა გქონდეთ ვინც ქრისტე გაგაცნოთ მისი სახელი არასდროს არ უნდა დაგავიწყდეთ სულ უნდა მოიხსენოთ მე მაგალითად გეტყვით ახლა თქვენ შეიძლება არ გაითვალისწინოთ თქვენი ნება მაგრამ მე მაგალითად მშობლებზე ადრე ნათლიები მიწერე, იმიტომ რომ მათ ქრისტესთან მიმიყვანეს. მშობლებმა შვეს ეს პატივცემულობას კი არ მიჩენ მათ მიმართ. ხორციელი შობა ერთია და სულიერი შობა მეორეა. და ამიტომ ჯერ ნათლიებს იხსენიებ და მერე მშობლებს. რა ვიცი, მე მგონი არ ეწყინება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე პირადად ასე ვაკეთებ ამას, იმიტომ რომ იმ დღიდან ვფიქრობ, როდესაც მე მოვინათლე და ეკლესიაში დავჭი, მე მივხვდი ნამდვილ ცხოვრებას. იმიტომ რომ იქამდე ვფიქრობდი რომ მხოლოდ სმაჭამა იყო ცხოვრება და სავსე მაცივარი იყო ცხოვრება, ან თუ თანხა ქონდა, ან თუ ბევრი ან თანამდებობა, რაღაც ვფიქრობდი რომ ალბათ ეს არის, ეხლა მეტი რა უნდა გააკეთო ცხოვრება. მე მივხვდი რომ არ არის ეს საკმარისი და რამე სხვა რამეა საჭირო და როდესაც მე მიმიყვანეს ტაძარში და ესე იგი გამაცნეს ქრისტე ასე ვთქვათ და ქრისტეს გააცნეს ჩემი თავით და მას არ ჭირდებოდა ეს იმ დღის შემდგომ მივხვდი რომ სხვანაირად უნდა ვესწავლო. რატომ მოვხევი ახლა ეს ამბავი საკუთარ თავთან მიმართებაში? ზოგადად ჩვენ პირიქით ვიქცევით ხოლმე. ადამიანი გვინდა რომ ჯერ მოვნათლოთ, ან ვაზიაროთ, აი, მამა ახლა ვაზიაროთ, ან რაღაც აღსარებას ეთქვის და მერე დაიწყებს რწმენას, მერე დაიწყებს დაჯერებას, მერე დაიწყებს ვთქვათ ღვთის სიტყვის მოსმენას. იცოდეთ რომ ეს ამბავი თქვათ ესე არ არის, პირიქით არის. ჯერ უნდა ირწმუნოს ადამიანმა და მერე უნდა გადადგას ეს ნაბიჯი. ეხლა ჩვილებს ეს არ ეხებათ, იმიტომ რომ ჩვილებს რატომ ნათლავთ, ეს არაერთის მომიყოლია, მაგრამ ზრდასრულმა ადამიანმა ნამდვილად ეს ნაბიჯი შეუგნებლად არ უნდა გადადგას. ვიღაცის ხათრით, ან იმიტომ რომ ქართველია, ან იმიტომ რომ უხერხულია, რომ ეხლა გაიზარდა და მონათლული არ არის, ამის გამო კი არ უნდა მოინათლოს. ამის გამო კი არ უნდა წავიდეს ტაძარში. არამედ მას უნდა კონდეს ამის ყველაფრის ინტერესი. რაღაცნაირად უნდა აინტერესებდეს ეს ურთიერთობა. ღმერთთან ურთიერთობა მას უნდა აინტერესებდეს. ეს არის სწორედ რწმენა და ამ რწმენის შედეგია შემდგომ უკვე ნათლისღებას, მირონცხებას, აღსარებას და ზიარებას და არა პირიქით, რომ ჩვენ ესე იგი გვინდა ადამიანებმა ეს ყველაფერი დაიწყონ და მერე მოვლენ რწმენაში. როგორ მოვლენ რწმენაში თუ აქამდე არ მოსულა? ამითი როგორ მოვლენ? რანაირად? ამიტომაც ადამიანებთან ღმართებს ალბათ სხვა მიდგომა, სხვანაირი ქადაგება, სხვანაირი სწავლება. ის კი არა რომ წამოდი ეკლესიაში კარგია ვეზიაროთ, არა.
ასე არ შეიძლება. მათ უნდა აუხსნათ, რატომ არის ეს კარგი. მათ უნდა მშობლებს განსაკუთრებით ბავშვებს რომ მოიყვანენ და აზიარებენ და თვითონ არ ეზიარებიან. ის ბავშვი ხო შეიძლება ერთ დღესაც მოუტრიალდეს და კითხოს, კაცო, შენ თუ არ ეზიარები, მე რატომ აზიარებ? ამიტომაც უნდა გაცნობიერებული იყოს ეს ყველაფერი. მექანიკურ ქმედებად არ შეიძლება გადაგვეცეს. ნათლისღება სწორედ ამ განახლების დღესასწაულს ნიშნავს, რომ შენში ეს სარწმუნოება უნდა განახლდეს. უნდა განახლდეს და გაცოცხლდეს, რომ თქვა, რომ მე მწამს, მჯერა და ამიტომაც ვეზიარები ამ წმინდა საიდუმლოებებს და არა პირიქით, რომ ეხლა თურმე გაიყოფილა, ეხლა ჩემი მეგობარი მიდის და იმას წავყვები, ან იმას რაღაცა, ან დღესასწაულია და ეხლა შევივლი ერთი ტაძარში, სანთლებს ავანთებ. ეს ყველაფერი თქვენი პირადი ურთიერთობაა ღმერთთან, მაგრამ აი ამ პირად ურთიერთობას თან უნდა ახლდეს. იცით რა? ორმხრივი ურთიერთობა.